მიუნ ხროვლობის მოძრაობა საკმაოდ ცნობილი და პოპულარული მოძრაობა იყო ერთ პერიოდში, განსაკუთრებით მცივი ომის დროს გაჩნდა ესეთი მოძრაობა, როდესაც მასში გაწევრიანდნენ ის ქვეყნები, რომლებიც არც ვარშავის პაქტის წევრები იყვნენ და არც ნატოსი და შესაბამისად ჰქონდათ ისეთი პოზიციონირება, რომ საერთოდ უბლოკო სტატუსი ჰქონოდათ, სამხედრო მიუმხრობლობის პოლიტიკა ჰქონოდათ, თუმცა რამდენად არის ეს მშვიდობის გარანტია, ცოტა საკამათო საკითხია, იმიტომ რომ ამ მოძრაობის წევრ ქვეყნებს აქვთ ერთმანეთთან ხშირ შემთხვევაში კონფლიქტები, შეგვიძლია მაგათ ინდოეთის და პაკისტანის შემთხვევა მოვიყვანოთ, რომელსაც ტერიტორიული დავა აქვთ და ხშირი სამხედრო შეხლა-შემოხლა ერთმანეთთან, აქედან გამომდინარე მიუმხრობლობის მოძრაობაში ყოფნა არ არის გარანტია იმის, რომ ქვეყანას რაიმე სახით მშვიდობა შეიძლება ჰქონდეს. თუ ერთი პერიოდი ნეიტრალიტეტზე იყო საუბარი, ხა პირდაპირ გვეუბნებიან, რომ სამხედრო მიუმხრობლობის პოლიტიკა უნდა ავირჩიოთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ნეიტრალიტეტი ეს არის საერთაშორისო აღიარებული სტატუსი, როდესაც ჩვენ თავს გვახვევენ იმას, რომ უნდა იყოს ფინეთის, შვეიცარიის, შვედეთის მსგავსი სახელმწიფო, მათი ნეიტრალური სტატუსი აღიარებულია მსოფლიო თანამეგობრობის მიერ და არავინ მას კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს. ჩვენ შემთხვევაში ეს ძნელი წარმოსადგენია იმ ოკუპაციის პირობებში, რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობთ. რაც შეეხება სამხედრო მიუმხრობლობას, ეს არის ერთხრივი გადაწყვეტილება, სამხრივი გადაწყვეტილება კონკრეტული ქვეყნის არჩევანი, რომ ან თქვას, რომ ის მიუმხრობელი სახელმწიფოა და ან თუ სახელმწიფო აცხადებს, რომ არის ნეიტრალური, მაგრამ ეს ნეიტრალიტეტი არ არის აღიარებული საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, არ არის გარანტიები, რომელიც ამ ნეიტრალიტეტს იცავს, დე ფაქტო გამოდიხარ, რომ ხარ მიუმხრობელი სახელმწიფო. ამ მოძრაობაში საქართველოს ჩაბმა ჩვენ შეგვიძლია იმ თავითვე გამოვრიცხოთ მთელი რიგი ფაქტორებიდან გამომდინარე. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს არ შედის საქართველოს სტრატეგიულ ინტერესებში. მეორე, ძნელია სახელმწიფომ, რომელსაც ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა აქვს, რომლის ტერიტორიაზე დგანან უცხო ქვეყნის საოკუპაციო ჯარები, ილაპარაკოს სამხედრო მიუმხრობლობის პოლიტიკაზე. აბსურდულია დღეს ამ რეალობაში, რომელშიც ჩვენ ვიყოფებით, ამაზე საუბარი. თუმცა ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა რომც არ გქონდეს, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს მოძრაობა არ ასოცირდება რაღაც წარმატებულ და განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებთან. აქედან გამომდინარე, მე არ ვისურვებდი ჩემი ქვეყნის ასოცირებას ამ კონკრეტულ მოძრაობასთან. ჩვენ თუ გამოვაცხადებთ, რომ ვართ მიუმხრობელი სახელმწიფო სამხედრო თვალსაზრისით, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უარს ვამბობთ იმ წლების შრომაზე, რამე რომელიც გავწიეთ აქამდე ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. რა საკვირველია, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უარს ვამბობთ იმ რეფერენდუმის შედეგზე, რომელშიც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მხარი დაუჭირა საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. თვითონ ნატოში გაწევრიანებას და ამის გეოგრაფიულ შემადგენელს, რაც შეეხება საქართველოს ამ თვალსაზრისით, პრობლემა არ აქვს. საქართველო ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი ისედაც არის გეოგრაფიულად და შესაბამისად ჩვენი მდებარეობა ხელს არ გვიშლის იმაში, რომ ნატოს წევრები გავხდეთ. განსხვავებული მოსაზრებები არსებობს ისტორიკოსებს შორის, რამდენად იყო ნეიტრალური სახელმწიფო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ერთია, რომ დამოუკიდებლობის აქტში იყო ხაზგასმული ის, რომ საქართველოს სურდა მშვიდობა ყველასთან და არ იყო არც ერთი ბლოკის წევრი, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ რა რეალობაში შეიქმნა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. პირველი მსოფლიო ომი მიმდინარეობდა ჯერ კიდევ მაშინ და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიყავით გერმანიის მოკავშირე ქვეყანა და ჩვენ ინტერესებში არ შედიოდა ეხა, რომ მაინც და მაინც ღია პოზიცია ჰქონოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ვიყავით რომელიმე ბლოკის მხარეს ამ ომში. შესაბამისად, მაშინ როცა ბრიტანეთთან ჰქონდა აქტიური თანამშრომლობა და ევროპის სხვა ქვეყნებთან, ფორმალურად შეიძლება ვთქვათ, რომ რადგან დამოუკიდებლობის აქტში ეს ხაზგასმულია, იყო ნეიტრალური სახელმწიფო, თუმცა პოლიტიკა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის არ იყო მაინც და მაინც ნეიტრალური სახელმწიფოს პოლიტიკა, იმიტომ რომ ამ ქალაქში იდგნენ ჯერ გერმანული, შემდეგ ბრიტანული ჯარები. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ ვერ დავარქმევთ მთლად ნეიტრალიტეტის პოლიტიკას, იმას, რასაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა აწარმოებდა იმ პერიოდში. ძნელი გამოსაცნობი არ არის, შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ რაც საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოა, მას შემდეგ ამ პოლიტიკის მთავარი კონტრიბუტორი ჩვენთან არის რუსეთი და პრორუსული ძალები, რომლებიც მუდმივად გვიკიჟინებენ იმაზე, რომ საქართველო იყოს ნეიტრალური მიუმხრობელი სახელმწიფო. ხანდახან ტერმინოლოგია ცვლიან და ამით აბნევენ ხალხს, მაგალითად ადრე თუ ნეიტრალიტეტს ამბობდნენ, ეხა სამხედრო
რომ იუნხრობლობას იძახიან, რაც კიდე უფრო უარესია ვიდრე ნეიტრალიტეტი. შესაბამისად ეს შედის მხოლოდ ერთადერთი ძალის ინტერესებში, ეს არის რუსეთის ფედერაცია. უარი გვათქმევინოს იმ კურსზე, რომელიც ჩვენ არჩეული გვაქვს, რომელსაც მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს, რომელშიც წლების შრომაა ჩადებული, მართლა და დიდი რესურსები გაქვს ამ მიმართულებით გარკვეული წარმატებებიც და ცხადია, რომ დღეს თუ ვინმეს ინტერესებში შედის, ეს არის მხოლოდ რუსეთის ფედერაცია. რამდენად მიაღწევს ამას, რომ ჩვენ ეს მივიღოთ, ეს სხვა საკითხია, თუმცა მიზანი არის, რომ საზოგადოებაში გაჩნდეს აზრთა სხვადასხვაობა, არ იყოს კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გსურს ევროატლანტიკური ინტეგრაცია და რაც შეიძლება უფრო გაიხლიჩოს ქართული საზოგადოების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. საუბარია იმაზეც, რომ ძალიან ბევრ ფულს ხარჯავთ ამაში და საპასუხოდ ვერაფერს ვერ ვიღებთ, რაც ასევე ტყუილია. დღეს თუ რაიმე არის საქართველოს უსაფრთხოების გარანტია, ეს არის ის პარტნიორობა, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენს დასავლელ მოკავშირეებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იგივე ნატოსთან. აქედან გამომდინარე, მიზანი არის ის, რომ ამ ყველაფერზე უარი ვთქვათ.